მინარეთი არ უნდა დაიდგას. სოფელ ჭელაში. ამ წუთში არის ეს მოთხოვნა. მაგრამ მე ხა გამისთა მეორე აზრი რა საერთოდ და ამდენი ხალხი ვარ შეკრებილი და რაღაც ხანაერად უნდა ჩავაყალიბოთ ამის თქვათ ეს გადავწყვეტეთ და ამას მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ აქ იმდენი ვართ ამას გადავწყვეტავთ და კიდე ბევრი ხალხი მოგვემატება. მაგრამ ჩემი აზრით აუცილებლად ამ თემაზე იმიტომ რომ ეს თემა არის მკვნეული ძალიან უნდა შეიქმნას ან საკანონმდებლო ბაზა ან რაღაც ეს პარლამენტში დამჭერ ან ერთმანეთის იმის პრეზერვატივების გამის განხილვა მიდის რაზომის პრეზერვატივები და რა უნდა დაიშვას იმაში განიხილონ ის ყველაზე მთავარი რაც არის ჩვენ საჭიროებად რომ მოსახლეობა არ დაუპირისპირდეთ ერთმანეთს და ერთმანეთს რაღაც ხანაერად არ მოექცეთ და რაღაც სხვა რამე არ გამოიწვიოს ამან მიიღო საკანონმდებლო ბაზა ყველა მიწოდეს თავისი ადგილი როგორ უნდა აშენდეს რა უნდა გაკეთდეს რიტუალური ნაგებობა თუ იმის არ იყოს გუშინ ჩემი ნათესავი შემოხვდა ერთი და მითხრა რომ ეკლესია რა აშენო ჩემ ეზოშიო მაგაზე ნებართვა და 1000 მილიონი საბუთი მჭირდებაო და ახლა მინარეთის დადგმას თუ არაფერი საბუთი მჭირდება და თავობა ასე ადვილად გასცემს ამ ნებართვას მაშინ გაგვაგებინო რისი საიდან როგორ რატომ ხდება ეს ჩატარდეს რეფერენდუმი მთელ საქართველოში ხო იძახეთ გუშინ წინ მეტი ვართო ჩვენო რიცხობრივათო საქართველოსიო ჩატარდეს ბატონო თუ მეტი არიან მაშინ გადაწყდება და მაშინ დადგან ყველგან ეგ მინარეთები გადაწყდეს რეფერენდუმი ჩატარდეს ქართულ მოსახლეობაში და საქართველოს გადაწყვეტოს უნდა დაიდგას თუ არა მინარეთი და როგორ უნდა დაიდგას და სად უნდა დაიდგას მინარეთი